საკონსტიტუციო სასამართლომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის შეჩერების მოთხოვნა არ დააკმაყოფილა, თუმცა სარჩელების ნაწილი არსებითად განსახილველად დასაშვება ცნო. სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას თან ახლავს რამდენიმე მოსამართლის განსხვავებული აზრი. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით პრეზიდენტის, ოპოზიციონური დეპუტატების, არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების სარჩელები განსახილველად მხოლოდ ნაწილობრივ ამიღებული. არ დააკმაყოფილდეს მოსარჩელე ხარის შუამდგომლობა საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე, სადავო ნორმების მოქმედების შეჩერების თაობაზე. Აღნიშნულია სასამართლოს გადაწყვეტილებაში. სასამართლოს გადაწყვეტილებაში ასევე ვკითხულობთ, რომ ის უფლებამოსილია განხილვას კანონით დადგენილ 9-თვიან ვადაში დაუბრუნდეს. ოპოზიცია მოსამართლეთა კოლეგიის ამ ნაბიჯს კრიტიკულად აფასებს, თუმცა ხელისუფლების ოპონენტები იმასაც აღნიშნავენ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოშიც კი აღმოჩნდნენ ისეთი მოსამართლეები, რომლებიც გმობენ უსამართლო პოლიტიკას ქართველი ხალხის მიმართ და არ უერთდებიან კოლეგების გადაწყვეტილებას. კომენტარი გაკეთდა ქართულ ოცნებაშიც. მართლ გუნდში აცხადებენ, რომ ელოდნენ ამ გადაწყვეტილებას, რადგან მათი აზრით ეს გადაწყვეტილება ობიექტურია. Ძალიან სამწუხაროა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ვერ გაბედა კანონის მოქმედების შეჩერება და ძალიან სავალალოა ის მდგომარეობა, რომ ვერ ხედავს ამ კანონის მავნე შედეგებს, როგორც ევროპული პერსპექტივის თვალსაზრისით, ასევე სამოქალაქო საზოგადოებისა და გამოხატვის თავისუფლების განადგურების თვალსაზრისით. Წუხვა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ სამარცხვინო გაუბედაობა გამოიჩინა, მაგრამ მახარებს, რომ ამ ვითარებაშიც კი გამოჩნდნენ გამონაკლისი მოსამართლეები, რომლებმაც მიიღეს კონსტიტუციის დაცვის გადაწყვეტილება. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ყველა სიტუაციაში არის შესაძლებლობა ადამიანმა შეინარჩუნოს პროფესიული ღირსება, განახორციელოს სამოქალაქო პასუხისმგებლობა და დადგეს ისტორიის წორ მხარეს. ჩემი შეფასება ესეთია, რომ რა თქმა უნდა, ეს არის ობიექტური გადაწყვეტილება, იქიდან გამომდინარე, რომ ეს კანონი სრულ შესაბამისობაში არის კონსტიტუციასთან. ეს რა თქმა უნდა, ეხა სასამართლოს და მოსამართლეების გადასაწყვეტი იყო, კონკრეტულად ამ სარჩელის დაკმაყოფილება არ დაკმაყოფილება, თუმცა რა თქმა უნდა, ობიექტურ გარემოებებზე დაყრდნობით მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. ეხა მე პირადად, თუ ეს ყველაფერი ობიექტურად უნდა მომხდარიყო, დარწმუნებული ვიყავი, რომ არ დაკმაყოფილდებოდა ეს სარჩელი, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ სრულ თანხმედრაში არის ჩვენს კონსტიტუციასთან.